მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ Clash Royale როგორც ხედავთ და გასახსნელი აქვს საკმაოდ ბევრი ჩესტები. იმედია დაალაიქებთ, დაიყვანთ 1000 ლაიქზე, იმიტომ რომ იმსახურებს საკმაოდ ბევრი ავაგროვე ჩესტები, ორი ჯაიანტი, ერთი მაგიკალი, ერთი Crown ჩესტი და ასევე ერთი Clan ჩესტი. ეს Crown ჩესტი გავხსნათ, შემდეგ გავხსნით Clan ჩესტს და შემდეგ გავხსნით დანარჩენ ჩესტებს. Records it's it giant chest shown series goldis raudenoba da moumates rare cardis raudenoba da magical chests moumates pirkit goldis raudenoba da asove super magical chests moumates goldis raudenoba akhla khsnit clan chests aramgoni amovides legendary mitoro zalyan ishviatat amodis records it's it და ასეც არის არამოა ლეგენდარი სკელეტონები ამოგვივიდა 208. გადავიდეთ და გავხსნათ ახლა ჯაიანტ ჩესტი, სადაც შემცირებულია როგორც გითხარით გოლდის რაოდენობა. გავხსენით 800 გოლდი, 1 ეპიკი ტორნადო, ჰელსფელი 20, ცუდი არ არის, მინიონები 212, ბომთოვერი 33 და მორჩა. სულ ეს იყო. გავხსნათ მეორე ჯაიანტ ჩესტი. Roasi Goldi, Roasi Amodis, როგორც ვიცით, უკვე დავხედავთ, Wizardi 4, Range Spell-ი 1, მშვენიერია, გადავიყვანთ level-ზე, Cannon-ი 212 და Ice Golem-ი 59. Და დაგვრჩა 1 chest-ი და შემდეგ გავაკეთებ ჩეტევებს, Magical chest-ი იმედი ამოვა. აი, როგორც ხედავთ, 1200 Goldi, რაც ძალიან ბევრია, Dark Goblin-ი, Hell Spell-ი 5, ძალიან ხშირად ამოდის Hell Spell-ი, Goblin Gang-ი 37, Valkyrie 8, ჯაიანტი 8 და არა მოგივიდა ლეგენდარი აქაც. სამწუხაროა, სამწუხაროა. Ну, არა უშავს მაინც გავაკეთოთ ეხლა უკვე შეტევები. Ну, გავაგზელოთ და გავაკეთოთ შეტევები. ბოდიში გიხდით, იმიტომ რომ მაშინათვე ვერ გავაკეთე ვიდეო და ვერ გავაგზელე ვიდეოს გადაღება, ასე რომ გავწყვიტე და ახლა უკვე შემოგიერთდით. დავიწყოთ შეტევა, როგორც იცით, ეს შეტევა არის ახალი RAM, სადაც რენდომულად ირჩევა შენი კანმეითელი და ასევე მოწინააღმდეგე, რა თქმა უნდა, და უტევთ ერთად. როგორც იცით, 2-2-ზე არის უფრო სახალისო და დამერწუნებით უფრო კარგიც კი. ნახოთ რა იქნება, იმედია მოიგებთ და ჩვენი კანმეითელი აღმოჩნდება კარგი მოთამაშე და დავიწყოთ აქ ისრები ესროლან ჩვენმა მეითელმა, შენიერია ძალიან კარგი და აქ ბომთოვერი გვექნის რაღაც რაღაც პრობლემებს. მეგობრებო, ჩაიარა ბანკეტმა, მაგრამ მოვიდა რა, ცდახაში მოვა უკვე გამოცდები 3-დან ან 4-დან გვეწება ივლისიდან. გამოცდები 7-ში მაქვს დავადების დღეს, მაინც რო იცოდეთ, 7 ივლისს მაქვს დავადების დღე, 07-07. ხო, მოვიდა გამოცდები, ბოდიში გიხდით თუ ვერ მოახერხებ ხშირ-ხშირად კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ ხშირ-ხშირად ვიდეოების დადება. იმიტომ რომ გამოცდების დროს, რა თქმა უნდა, ვერ მოახერხებ, ასევე რა ვიცი, ეხლაც იშვიათად ვახერხებ, იმიტომ რომ ყოველ დღე მაქვს მეცადინეობები, იმედია გამიგებთ და რა ვიცი, არ იქნება პრობლემები. შემდეგ კიდე უკვე 18-ის 18-ში ვითარდება გამოცდა, ბოლო გამოცდა მაქვს ბიოლოგიაში 18-ში. ასე რომ 18-ის მერე შემოგთავაზებთ ხშირ-ხშირად მაგარ-მაგარ ვიდეოებს და იმედია, რა ვიცი, მოგეწონებათ. უკვე საკმაოდ კარგი მაჩვენებელი აქვს ჩვენ subscribe-ს და რა ვიცი, დალაიქეთ ვიდეოები, ხო, ზარს დააჭირეთ, ზარს, იმიტომ რომ არც ერთ ვიდეოში არ მითქვია თქვენთვის რომ notification ჩართოთ ჩემ არხზე, რადგან მოგივიდეთ ჩემი ყველა სიახლე თქვენ YouTube-ზე, ასე რომ ალბათ თქვენ იცით, აქ კიდე საკმაოდ კარგად ვუტევთ ჩემი მე და ჩემი კლანმეითელი და აქ ვიგერიებ ჩეტევას, მოვიგერიეთ და მგონებს პრინცით კი, პრინცესაც მოკალით. 1411-ზე დაუტოვეთ, რაც ძალიან კარგია, მშვენიერია, დიდი დემეიჯი ჩვენ towers არ აქვს და აქ ვალკირია საჭირო, აქ ასევე ვიზარდი დასვა ჩვენმა მეითელმა და იმედია კარგად შეუტევთ. შენიერია ძალიან კარგი, ჯერჯერობით კარგად მივდივართ. მოდით აქ ინფერნო დავსოთ საერთოდ და მოკლას ბომთოვერი, ასეც არის განადგურებს რა თქმა უნდა მალევე. შენიერი აქ ისრებიც ესროლა და კარგად იმოქმედა. აქ ვიზარდი იქნება, კაი იდეა, შენიერია ძალიან კარგი. მოკლათ ეს აუ პეკა, მე დიდი პეკა, მაგრამ აუ აქ ცუდათ ესროლა, ცუდათ ესროლა. არა უშავს, იმედია მოკლავთ, ხო? საღო მოკლა ინფერნო, რა ცოტა ქონა სიცოცხლე, მაგრამ მაინც მოკლა. პეკა, რაც ძალიან კარგია, მშვენიერია, მოდით აქ ბანდიტი დავსვათ და აქ ფაიერბოლი საკმაოდ კარგი იდეა იყო, მშვენიერია მოუკალით და აქ ვოლკირიეც დავსვათ. აქ რეინჯ სპელი იხმარეს ისევ და ისევ, მაგრამ არ ამგონია რამე გამოუვიდეს, კი რაღაც დემეიჯი დაგვაკლო, მაგრამ არა უშავს. ესეც ეხლა უნდა გადავიდეთ შეტევაზე და ვნახოთ რა იქნება. უკვე დაიწყო ოვერტაიმი
და იმედია მოიგებთ. ბევრ დიდხნი ან ვიდეოს ვერ გავაკეთეთ, კი მგონებს ავიღეთ, ხო? კი, ავიღეთ. Sul es hijo, me cobre, vamos, movi que te chetea, body shit from Ditchnian video, argamo y dan, gamo y cero, tarjita, like it, video, vida, abat, quenichit, vete a ver un malega, da video.